დღეს ვარ სტუმრად M კვადრატში, ლიბჯის და M კვადრატის მასპინძლობით, ესე იგი მე მომიწევს ვილაპარაკო ერთ ძალიან სიღრმისეულ თემაზე, რომელიც იწყება მონობით, შემდეგ ადამიანმა უნდა გაბედოს, ჯაჭვები უნდა მოიცილოს, უნდა განთავისუფლდეს, დაეჭიდოს გველეშაპებს და შემდეგ კიდევ ერთი დიდი მეტამორფოზა ელოდება ადამიანს წინ და ყველაფერს აღარ მოვყვები, ამას დანარჩენებს უკვე დამსწრე საზოგადოებას გავანდობ, მე კი M კვადრატს და ლიბჯის მადლობას ვეტყვი დაპატიჟებისათვის. სასმინიანი შეხვედრა გვქონდა რაღაცა ჩვეულებრივ ადამიანთან და მოხარული ვარ ასეთი კრეატიულობისთვის. მადლობა M კვადრატს ამისთვის და გისურვებთ წარმატებებს და იმედია ყოველ ჯერზე სხვა სტუმრებიც ასეთი სასიამოვნო და საინტერესო იქნება. ბატონი ამ დროს ლექციები მეგონი ზეპირად ვიცი, მაგრამ დღეს ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი შეხვედრით. ძალიან შემეცნებითი იყო ჩემთვის, დიდი მადლობა.